სპორტმიამბეკ თავაზობთ ახალ ვიდეო რუბრიკას, რომლითაც თქვენ შეძლებთ გაიხსენოთ ჩვენი ეროვნული საფეხბურთო ნაკრების თამაშები. პირველი მატჩი, რომელსაც ერთად გავიხსენებთ, არის ჩვენი ნაკრებისა და უელსის შეხვედრა, რომელიც 2008 წლის 20 აგვისტოს გაიმართა და ჩვენი გამარჯვებით 1-2 დასრულდა. ამ შეხვედრაში კურიოზული გოლი გაუშვა გიორგი ლორიამ, რომელმაც დარტყმული ბურთი ხელებში ვერ შეიმაგრა. ამ შეცდომით ანგარიში გაიხსნა. აღსანიშნავია ლევან ყენიას აქტიურობა. მეორე ტაიმში ანგარიში სწორედ მან გაათანაბრა, ხოლო მატჩის ბოლო წუთებზე ბექა გოცირიძემ საქართველოს ნაკრებს გამარჯვება მოუტანა. Everyone misjudges the ball except Beke Gotsiritsa and 2-1 Georgia.